Ahtala ერთ-ერთი უნიკალური თვისებების სამკურნალო კურორტია საქართველოში. ტალახი 250 მეტრის მიწის სიღრმიდან ერთიან ქვაბულში ცალ-ცალკე გაფანტული კრატერებიდან ამოდის. კურორტის დირექტორის გოგა უტიაშვილის განმარტებით ასეთი სულ 9 კრატერია, თუმცა ამჟამად მხოლოდ 3-ია აქტიური. აქედან მიწის ზედაპირზე ტალახთან ერთად თხევადი ნავთობი და გაზი ამოდის. ტალახის სამი კომპონენტისაგან ტალახის ხსნარის კრისტალური ნაერთებისა და კოლოიდური ნაწილაკებისაგან შედგება. მას მრავალი დაავადებების სამკურნალოდ იყენებენ. განსაკუთრებით წინაპლანზე არის წამოწეული ზვარსახსართა სისტემის დაავადებები. უნდა აღინიშნოს ბავშვთა ცერებრალური დამბლები, რომელიც ტალახის მკურნალობა ერთ-ერთი შეუცვლელი არის აი ესეთი ბავშვების მკურნალობაში. სხვადასხვა სახის სამშობიარო ტრავმები, გამოწვეული დაავადებები, პარეზები ბავშვებში და ბავშვთა ცერებრალური დამბლების დროს ხდება კუნთოვანი სისტემის დაჭიმულობა, არის უფრო მკვეთრად წამოსული ამ დაავადების დროს და ხდება აი ამ კუნთების მოძულება და ჩვენთან მკურნალობის შემდეგ ძალიან ხშირი გვაქვს შემთხვევები, გააჩნია ხა დაავადების სიმძიმეს, ისე ნუ გამიგებს თქვენდან ურთმაყურებელი და გააჩნია კიდევ მეორე დაავადების სიმძიმეს, როდესაც პაციენტები ჩვენთან მკურნალობის შემდეგ, რომლებიც ჯდომასაც კი ვერ ახერხებენ, აი გავენ ხოლმე რამოდენიმე კურსის ჩატარების შემდეგ პირველ ნაბიჯს.